საასამო სამედიცინო სამსახურის 5 თანამშრომელი მეხუთე დღეაში მშილობს. მოთხოვნები უცვლელია სამსახურში აღდგენა და ხელმძღვანელის კახა ჩიხრაძის გათავისუფლება. ისინი ამბობენ, რომ სამსახურიდან უმიზაზრად დაითხოვეს. მოში მშილები დღეს უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა ეგა ბესელიამ მოინახულა. აქცია სოლიდარობის მიზნით რამდენიმე ექიმით შეუერთდა და რა პასუხობს მათ საასამო სამედიცინო სამსახურის ხელმძღვანელი ნანუკა ქაჯაია მუშაობდა თემაზე. საცრაფო დახმარების 4 ექიმი პაციენტებს უკვე 5 დღეა ვერ ემსახურება. საგანგებო სიტუაციების სამსახურის ხელმძღვანელმა ისინი სამსახურიდან ერთი კვირის წინ დაითხოვა. ლევან ლომსიანიძე ერთ-ერთია იმ 4 მოშიმშილეს შორის, ვინც სამსახურიდან 033-ის დირექტორმა კახა ჩიხრაძემ გაათავისუფლა. განცხადებაში სამსახურის დატოვების მიზეზად მათ შრომის კოდექსის 37 მუხლის პირველი პუნქტი უწერიათ. ეს არის ის კაბალური, ანუ მონობაში უამყოფებს ყველა დასაქმებულს ის კანონი და რომელსაც ეხლა ცვლის უკვე პარლამენტი რამდენიმე კვირაში. დღეს სამსახურიდან გათავისუფლებულ ექიმებს მხარდაჭერაი მედიკოსებმაც გამოუცხადეს, რომლებიც სასწრაფოში დღემდე მუშაობენ. ისინი ექიმების უპირობო აღდგენას, სამუშაო პირობების გაუმჯობესებასა და ადმინისტრაციის გადადგომას მოითხოვენ. ჩემი მეგობრები უკანონო თავისუფალი აზრის გამოხატვის გამო განთავისუფლებული არიან სამსახურიდან და მე სოლიდარობის მიზნით შეუერთდი მათ აქციას და მართან ერთად გამოვაცხადე შიმშილობა. ეს მეორე დღე არის უკვე შიმშილობის. ჩემი უშუალო მოთხოვნა არის ჩემი კოლეგების სამსახურში აღდგენა. სამსახურიდან გათავისუფლებული ექიმები ჯანდაცვის სამინისტროში დღეს იმ მოთხოვნით მიდიან, რომელსაც უკვე 5 დღეა ხელისუფლებას ქუჩიდან უყენებენ. დავით სერგეენკოს გადაწყვეტილებით სასწრაფოს ყოფილ თანამშრომლებს პრობლემების მოგვარების 6 ვარიანტს შესთავაზებენ. ჩვენ მივდივართ შეხვედრაზე, გვაქვს ჩვენი კონკრეტული მოთხოვნები და ნახოთ როგორ წარიმართება ეს შეხვედრა, იმის მიხედვით გადაწყდება ჩვენი შიმშილობის შეწყვეტა არ შეწყვეტის. ჩვენ შიმშილობას არ წყვეთ და გავაგრძელებთ მანამ, სანამ არ იქნება გათვალისწინებული, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს ადმინისტრაცია ვერ აკეთებს სასიკეთო საქმეს ჩვენი ქალაქის მოქალაქეებისთვის და პაციენტებისთვის. ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ ეს ასეთი ფორმატით გაგრძელდეს ამ პრობლემის შესწავლა და მართვა და უკვე დღეს საღამოს შეხვედრის მერე იმ გაჟღერებული 6 სამუშაო ვარიანტიდან შევარჩევთ შეჯერებულ და ოპტიმალურ ვარიანტს და ესე გავაგრძელებთ უკვე დღეს გვიან საღამოდან მუშაობას ამ მიმართულებით. ბრალდებებს საგანგებო სიტუაციების სამსახურის ხელმძღვანელი გამოეხმაურა. ის მოშიმშილე ექიმების აღდგენას არაპირებს. კახა ჩიხრაძი ამბობს, რომ ექიმებს საწრაფოში მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების შემთხვევაში დააბრუნებს. იმედია, რომ ყველაფერმა ამან სამართლებრივ ჩარჩოში გადაინაცვლოს და სამართლებრივად მიუდგნენ ყველაფერს და არა ისე, როგორც დღეს გააკეთეს, ანუ ზეწოლა მიმდინარეობს ჩვენზეც მორალური და აქცია მოაწყვეს, სადაც უმეტესობას ნათესავები წარმოადგენენ და არა ჩვენი სასწრაფოს ექიმები. ექიმების მოთხოვნებზე თბილისის მერიის ჯანდაცვის საქალაქო სამსახურის უფროსმაც ისაუბრა. მამუკა ქაცარავა ამბობს, რომ ჩიხრაძე პროფესიონალი კადრია და მისი თანამდებობიდან გათავისუფლება არ იგეგმება. ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში მნიშვნელოვნად შევამციერეთ დაგვიანებები. გამოძახებები 1200-დან 1700-მდე გაიზარდა, მაგრამ არ გაზრდილა დაგვიანება. ეს არის კონტროლის სამსახურის და ხარისხის მართვის გაუმჯობესება. ისინი ამ სამსახურების გაუქმებას მოითხოვენ. იმის გამო, რომ შეიძლება ექიმს უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვს და ასე შემდეგ. და ამაზე აპელირებენ ექიმებთან. ეს არ შეიძლება. ეს არის ერთ-ერთი ურთულესი და სტრატეგიული სამსახური. კაროებში მოშიმშილე ექიმები ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემაც მოინახულა. ეკა ბესელია მედიკოსების გათავისუფლების კანონიერებას საეჭვოს ხდის და ჯანდაცვის სამინისტროში დღეს დაგეგმილ შეხვედრაზე მისვლას აპირებს. შეახსენებ, ჯანდაცვის მინისტრისა და სასწრაფო სამედიცინო სამსახურის თანამშრომლების შეხვედრა დაახლოებით 9 საათში დაიწყება, რა შედეგი დასრულდება შეხვედრა, თქვენ ამას ქრონიკის 12 საათიან გამოშვებაში.